ესე იგი პუტინმა, მეგობრებო, პუტინმა ამ ჩვენმა ერთმორწმუნემ, ამ დიდებულმა ადამიანმა, ამ კაცურმა კაცმა და კარგმა მართველმა კარგმა აკრძალა სატელეფონო ზარები უცხოეთიდან რუსეთში. იმიტომ რომ იქიდან რეკავენ ვიღაც მაშენიკები, ანუ აფერისტები და ატყუებენ იმას, რა ქვია, რუს ხალხს და ფულს აწერენ. აი ეს არის მთავრობა, რომელიც თავის ხალხზე ზრუნავს, მეგობრებო. ჩემ ფეხებს დარეკავენ აწი საზღვარგარეთიდან მაშენიკები რუს ხალხთან. ნუ რუსებიც ვეღარ დარეკავენ ნათესავებთან, მაგრამ მაშენიკები ვეღარ დარეკავენ, მეგობრებო. აი ეს არის მთავრობა. აბა ჩვენი მთავრობა, ამ მთავრობა მარტო მიტინგები რო აკრძალა? რა ინტერნეტი რო აკრძალოს რა უჭირს ვითომ ან მაშენიკებმა რო არ დარეკონ რა მარტო მიტინგების მე ვიცი რომ მომავალში ამას იზამენ, მაგრამ მანამდე რამდენ ადამიანს გაურთულდება ცხოვრება მაშენიკებისგან, მაშენიკებისგან.